Казрети. Асе ქვია მიხეილ ლოქრიაშვილის ავტორობით გამოცემულ წიგნს, რომლის პრეზენტაციაც დაბა კაზრეთის კულტურის სახლში გაიმართა. წიგნში დაბის ისტორია, ის გზა გადმოცემული, რომელიც კაზრეთმა დაარსებიდან დღემდე განვლო. ავტორი წლების მანძილზე მუშაობდა წიგნზე. მას მოძიებული აქვს მასალები როგორც ისტორიული წყაროებიდან, ასევე მემატიანე ადამიანებისაგან. Компания RMG-ის ინიციატივით წიგნის საჩუქრად დაბა კაზრეთში მცხოვრებ ყველა ოჯახს გადაეცემა. Презентациის შემდეგ კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი კულტურის სახლთან არსებული სამხატრო სტუდია პალიტრას მოსწავლეების ნახატებს გაეცნო, რომელსაც სამი წელია RMG აფინანსებს. წიგნის დაბეჭდვა ეს დაფინანსება მოხდა საქართველოს პარლამენტის წევრის ბატონ კახაბერ ოქრიაშვილის დაფინანსებით დაიბეჭდა 2000 ეგზემპლარი და იმ ისეთი გათვლით რომ ყველა ოჯახმა უნდა მიიღოს ეს საჩუქრად და ეს საჩუქარი გაუკეთა RMG კოპერის ხელმძღვანელობა. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ არაჩვეულებრივი ადამიანის ბატონ მიხეილ ოქრიაშვილის წიგნის პრეზენტაციაზე, რომლის სახელწოდებაც გახლავთ კაზრეთი, რომელიც ძალიან კარგად წარმოაჩენს კომპანია RMG-ის საქმიანობას, მის ისტორიას, როგორ მოვიდა ეს კომპანია აქამდე და ასევე საინტერესო ფაქტი იყო სწორედ ის, რომ კომპანიის მხარდაჭერით ეს წიგნი ყველა ოჯახის საკუთრება გახდება, რომლებიც შემდგომში ისაზრდოებენ ამ ისტორიის ნაწილით. მე ამაყება, რომ ბატონი მიხეილი არის ჩვენი თანამშრომელი და მემატიანე არა ჩვენი საწარმოსი, არამედ მთლიანად ამ რეგიონის და კაზრეთის. ყველა სურჩე, ვისაც საშუალება ექნება, ეს წიგნი წაეკითხოს, იმიტომ რომ ყველანი დარჩებიან ძალიან კმაყოფილი. ეს არის როგორც ისტორიული, შემეცნებითი, კულტურული და ძალიან კარგი ენით დაწერილი წიგნი. და მე თვითონ პირველი დაწყებისთანავე, აი ბოლოში ისე ჩავედი, ვერც ვიგზენი. ყველა სურჩე რომ წაეკითხო. ძალიან ბევრი რამე საინტერესოს გაიგებენ ამ რეგიონის, კაზრეთის, ჩვენი საწარმოს შესახებ. რაც შეეხება თვითონ წიგს, ჩვენი სურვილი იყო და ჩვენი მხარდაჭერით კაზრეთის თითოეული მოსახლე ამ წიგს საჩუქრად მიიღებს.